Polozla 8 საათში აჭარაში coronavirusis 483 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. Გამოჯამრთელდა 515 ადამიანი. Სამედიცინო დაწესებულებებში მკურნალობას 1025 პაციენტი გადის. Აჭარაში მოქმედ COVID სასტუმროებში 749 პირია იზოლირებული. Ხოლო ბინაზე მეთვალყურეობის ქვეშ 3183 მოქალაქეა. Სული დღეღამის განმავლობაში აჭარაში გამოჯამრთელდა 515 პაციენტი. Ახალი შემთხვევა გვაქვს 483. კლინიკებიდან გაწერილი არის 113 პაციენტი. Რესპუბლიკურ საავადმყოფოში დღეს დილისთვის იმყოფება 210 პაციენტი COVID-19-ით ინფიცირებული, აქედან 49 პაციენტი გვყავს რეანიმაციულ განყოფილებაში. 8 მათგანი მდგომარეობა კრიტიკულად ფასდება, იმყოფება ეს პაციენტები მართვის სუნთქვაზე. Დაახლოებით 35 პაციენტი ღებულობს მუდმივ რეჟიმში ჟანგბადს მაღალი წნევით.